დიდმელი გასტუმრებისთვის. რაღა ინტერნეტზე გამოვიდა, რაც დაიწყე საბადოებრივი პროექტი. ხოჟე პასუხი. რა თქმა უნდა. გვითხარით, რა ხდება, როგორი არის აქტიურობა ცხოვრების, რამდენი არის ამ ტურისტის დარეგისტრები და რამდენი ხალხი ხალხში. Ну, полудан давицкеп, амбобен имас, რომ მოდიან გამწარებული ადამიანები, მართალ გამწარებული ადამიანები, რომლებსაც ერთადერთი საკუთარი ოჯახის ერთადერთი საშუალება წაართვა ქალაქის მერიამ. ადამიანები, რომლებიც საკუთარ ოჯახებს უვლიდნენ იმითი, რომ რაღაც ადამიანებს ემსახურებოდნენ ა წერტილიდან ბ წერტილზე გადაყვანაში და უბრალოდ მოვიდა თბილისის მერია და უთხრა რომ თქვენ ეს არ უნდა აკეთოთ, ეს უნდა აკეთოს თეთრად გადაღებულმა მანქანებმა. ან თქვენ გადაღებეთ თეთრ მანქანას, ან ჩვენ შემოვიყვანთ თეთრ მანქანებს. ანუ ფაქტობრივად ადამიანებს ჩამოართვეს საკუთრება საკუთარ მანქანაზე. ამ მანქანას ადრე ამ საკუთრების შინაარსი მანქანაზე იყო ასეთი, რომ მე შემეძლო სადაც მინდა იქ მევლო ჩემი მანქანით, თუ მქონდა მართვის მოწმობა და გადამეყვანა ნებისმიერი ადამიანი. და თქოს რომ თქვენ კი გაქვთ ახლა სიარულის უფლება ისევ, მაგრამ ადამიანების გადაყვანის უფლება არ აქვთ. ესეთი ადამიანები მოდიან და ეძებენ გამოსავალს, რეალურად ეძებენ გამოსავალს და ჩვენ შევთავაზეთ ამ ნავნე რეგულირებისგან თავის არიდების საშუალება ჩვენი საგამართლებლო პროექტი შმაქსით. დღეში მოდის დაახლოებით 100 ადამიანი. ერთი დღე არის ფაქტობრივად, ერთი დღე პარასკევს იქ ქონდა ერთადერთი საშუალება და შაბათს უფრო ცოტა ადამიანი მოდიოდა, იმიტომ რომ ჩვენ მუშაობდით ცოტა ხნის განმავლობაში. სადღაც 100-ზე მეტი ადამიანი არის უკვე გაწევრიანებული. კიდე ყოველდღურად მოდიან და ემატებიან ადამიანები შმაქსის რიგებს. და მიუხედავად იმ ჭორებისა, რომელიც დაყარეს თავიდან, რომ აჯარებენ შმაქსის ღოლებს პატრული და ასე შემდეგ, ეს ჭორები არ მართლდება, ნელ ადამიანები იჯერებენ, რომ ამ ისინი არაფერ კანონდარღვევას არ ჩადიან და ასე ცდილობენ გააგრძელონ საკუთარი ოჯახის და ბავშვების გამოკვება, ესე რომ ვთქვა, ძალიან სოციალური პროექტია, მინდა გითხრათ. ეს ეხება საზოგადოების ძალიან დაბალ და საშუალო ფენას. ფენას, რომელსაც არ ქონდა საშუალება დაეცვა მერიის ის რეგულირებები, რომლებიც მერიამ შემოგთავაზა, რომელიც გაწვლილი იყო როგორც ჩანს დიდ კომპანიებზე და დიდ კომპანიებთან ქონდა დალაგებული. მე მინდა გითხრათ, დღეს ბოლტრადადო განცხადება არის, თქვენ ნახეთ თუ არა, ერთ-ერთმა ტაქსების გადამზიდვა კომპანიამ, რომელმაც თქვა, რომ სადღაც 3-5%-იანი ფასის მატება იყო 1 ოქტომბერს და ახლა ფასები დასტაბილურა და ფასი არ არის მომატებული. მე ჩვენ ამ ქვეყანაში ცხოვრობ ყველანი, ჩვენ ყველას გვიყენია ტაქსის აპლიკაციები და ზუსტად ვიცით ფასი მომატებულია თუ არა. და მე მინდა პირდაპირ ეთერში ტყუილის გამო, იმის გამო, რომ კომპანია მოგვატყუა, საჯარო წავშალო ბოლტის აპლიკაცია, რომელიც მეყენა და რომელიც მომსახურებასაც სარგებლობდი. თქვენს თვალწინ წავშლი ამ აპლიკაციას. ეს რა? აჰა, ბოლტი აღარ არის. კეთვით, ორ ჩვენთვის ცნობილია ვარი ორი ფაქტი, ორი შმაქსისტი დაჯარიმ და უბრალოდ ორივე მათგანმა პატრულთან საუბრის დროს აღიარა, რომ ისინი არ იყვნენ შმაქსის მასწავლებლები, არ იცოდნენ ამის შესახებ და იყვნენ ტაქსისტები. და მძღოლმაც გზავრმაც თქვა, რომ ის ტაქსში ჩაჯდა. ანუ კონკრეტულად ესეთი შემთხვევა იყო. პირველი დღე იყო, მოგეხსენებათ, ეს პირველ დღეს მოხდა, მერე მისფერი დადიან ჩოლობრად არაფერ არ მოხდარა. პირველ დღეს დაჯარიმდნენ, დიახ. და მისმერე უბრალოდ ადამიანები სწავლობენ ახალ პროფესიას, ტაქსაობის ნაცვლად შმაქსაობას. მე მგონი ჩვენ ნიჭიერი ხალხი ვართ ქართველები და მალე აგვთვისებთ ამ პროფესიას და ეს გარდაქმნები არ იქნება. ნიშნავსებიანო, ანუ თუ ევროდებით, რომ რაღაცა რეგულაცია შეიმუშავებენ, რომ ხელ შეუშალონ ამ თას წარმოებას. და კონკრეტულად კარაძის ძალიან კარგი კითხვაა, დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ვეცდები ახსნა ზოგადად, როგორ ვუყურებ შესაძლო ახალი რეგულირებების შემოღებას. რეალურად შმაქსის დღევანდელი აწმყო რამ შექმნა, რომ ქალაქში დაუბრკოლებლად მოძრაობენ შმაქსისტები. იმან კი არ შექმნა, რომ ჩვენ ქვეყანა კანონმდებლობა სიტყვასიტყვით იცავს ამას შემდეგ. უბრალოდ
ორი ფაქტორია ამისთვის. პირველი ფაქტორი არის ის, რომ ადამიანების უდიდესმა ნაწილმა გაიგო ის აბსურდი, რაც დამართამათ ქალაქის მერიამ. აბსურდის შინაარსი მდგომარეობდა იმაში, რომ იმისთვის, რომ ქალაქი იყოს უფრო ლამაზი, უფრო უსაფრთხო, უფრო ისა რა ქვია, ნაკლებად დაბინძურებული, ამისთვის ტაქსები უნდა გადაფხებოდეს თეთრად. აი ეს იყო ინიციატივის შინაარსი. ეს ინიციატივა ბევრმა ადამიანმა უბრალოდ არ დაიჯერა. ბევრმა ადამიანმა არც დაიჯერა და თან უბრალოდ იმდენად შეეხო, რომ შესრულება იყო მათთვის შეუძლებელი. და ფაქტობრივად მაქსაობამ შეიძინა სახალხო მხარდაჭერა. ანუ ფაქტობრივად გირჩის ყველაზე პოპულარული პროექტია, ესე რომ ვთქვათ. ფაქტობრივად ყველა ადამიანი, რომელიც ამ პროექტთან დაკავშირებს ჩვენ მოსაზრებას წერს დაახლოებით ასეთი ტონალობით მოსაზრებას, რომ თქვენში ვწდებოდი, სხვა ხალხი მეგონეთ და კარგი ხალხი ყოფილხართ. და ამას მარტო გირჩის წარმომადგენლები ვერ არ ხედავთ. ამას ხედავს საქართველოს ხელისუფლებაც და ყველა ხედავს, რომ ზოგადად ეს რეფორმა, რაც მათ დაიწყეს, არის არასწორი, არაკონსტიტუციური. ეწინააღმდეგება პირველი საკუთრების უფლებას და მეორე ეწინააღმდეგება გამოხატვის თავისუფლებას. და კიდევ უფრო მეტად შეეწინააღმდეგება გამოხატვის თავისუფლებას, თუ ახალ რეგულირებას მოიფიქრებენ. გეტყვით, რას გულისხმობ? მე მაქვს თუ არა უფლება ჩემს მანქანას, ჩემს საკუთრებას, რაც მინდა ის დავაწერო. ანუ რამე დავაწერო, შმაქსი რომ დავაწერო, ასეთი უფლება არსებობს თუ არა? რამეს ეწინააღმდეგება თუ არა? რამე ვინმეს უფლებას, რამე უსაფრთხოებას, ქვეყნის ინტერესებს, რამეს ეწინააღმდეგება თუ არა, რომ ჩემს მანქანაზე დავაწერო შმაქსი? და შესაბამისად, თქვენ რა კითხვაც გამისვით, რომ ახალ რეგულირებას მეშინია თუ არა? ნებისმიერ რეგულირება, რომელიც მე ჩემს მანქანაზე შმაქსის დაწერას ამიგძელავს, ეწინააღმდეგება გამოხატვის თავისუფლებას. ჩვენ ვირჩი ვართ პოლიტიკური პარტია, რომელიც ამ ქვეყანაში არსებობს იმის გამო, რომ ამ ქვეყანაში ჯერ კიდევ გვაქვს გამოხატვის თავისუფლება. და გამოხატვის თავისუფლების წინააღმდეგობა არის там ესეთი უტიფარი შემოტევა გამოხატვის თავისუფლებაზე, იქნება როგორც არაკონსტიტუციური, ასევე იქნება ჩემი აზრით არაპრესტიჟული ამ ქვეყნისთვის, არა მხოლოდ ამ ქვეყნის ხელისუფლებისთვის, არამედ ჩვენ ქვეყნის გარეთ. აი ადამიანები, რომლებიც ამ ქვეყანას უყურებენ როგორც საინვესტიციო პროექტს, ასე თუ ისე ამ ქვეყანას უყურებენ როგორც რაღაცა წარმოდგენ აქვთ ამ ქვეყანაზე და უბრალოდ ჩვენ შემოგვაქვს რეგულაცია, სადაც ადამიანებს საკუთარ მანქანაზე რაღაცებს არ ვახატინებ და თუ მიახატა, მას დაძდევს ქვეყნის პოლიცია და აჯანმებს. ჩვენ ამის იმედი გვაქვს საბოლოო ჯამში, რომ გავაგებინებთ, რომ ეს გამოხატვის თავისუფლების საკითხია. იმის საკითხი კი არ არის, რომ კანონში ხვრელი ვიპოვეთ. ეს ახლა აწყოში ხდება. უფრო დიდი ხვრელი იმაში მდგომარეობს, რომ ქალაქის მერიამ ვერ გაითვალისწინა, რომ ამისთან ბრძოლა, ტაქსთან ბრძოლა, გამოხატვის თავისუფლებასთან ბრძოლაა რეალურად. იანო, კონკრეტული კითხვა აქვს ადამიანებს, თუ შეიძლება რომ გიპასუხოთ, დადგენილების თანახმად, რომელი პუნქტი შესაძლებელია, არის შესაძლებელი დაჯარიმება, რომელი ფუნქციონირება ასეთ დღევანდელი კანონმდებლობის დაჯარიმება არის შეუძლებელი, თუ იმისი რა მანქანის ხოლი თვითონ არ იტყვის იმას, რომ ტაქსისტია და არა შმაქსისტი. თუ შმაქსისტი ხარ, შენ კანონმდებლობის რეგულირება არ გიხება. და ზოგადად ჩემი რჩევა არის მარტივი. ტაქსისტებო, გახდით შმაქსისტები. ძალიან მარტივია. ტაქსისტობა წარსულს ჩაბარდა. ახლა შმაქსისტობის დროა. აი ამას ვეთ მიწოდით რჩევას. ჩვენ სამაუგები როგორია? სამაულო გეგმები არის ის, რომ ჩვენ ახლა ვსწავლობთ ამ ბიზნესს, ანუ საგამართლო ბიზნესის ბიჭი დიდი ხანია დაკავებულია, უბრალოდ პირველად ვაწარმოებთ საგამართლო ბიზნეს ბორბლებზე. აქედან გამომდინარე ვსწავლობთ, შევქმნით სხვადასხვა ტიპის აპლიკაციებს, რომ ადამიანების ჩვენი მიზანი ხო რეალურად რა არის? ანუ ჩვენი მიზანი არის, რომ ბევრი ადამიანი, რომელიც ამ ბიზნესით არის დაკავებული და მათ აინტერესებს ახალ ბიზნესში, ანუ საგამართლო ბიზნესში შესვლა, ერთმანეთს დავაკავშიროთ. და შესაბამისად ამ დაკავშირების დახვეწას ვეცდებით და ამავდროულად ვეცდებით იმას, რომ ადამიანებს აღუხსნათ, რომ ეს არ არის კანონში ხვრელის პოვნის ამბავი, ეს არის გამოხატვის თავისუფლების ამბავი. და გამოხატვის თავისუფლება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე კანონში რომელიმე ხვრელის პოვნა. და კანონში ხვრელი ჩვენ ვიპოვეთ იმის გამო, რომ ეს გამოხატვის თავისუფლებაა. და გამოხატვის თავისუფლება ჯერ კიდევ არსებობს ამ ქვეყანაში. როცა ჩვენ კანონში ხვრელს ვერ ვიპოვით, მაშინ ეს ნიშნავს არა იმას, რომ ხვრელი ამოგვიქოლეს, არამედ იმას, რომ გამოხატვის თავისუფლება წაიღო მთავრობამ. და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ არავინ ამ ქვეყანაში გამოხატვის თავისუფლებას არ შეეხოს. ჩვენ ჯერჯერობით საფასურს ამაში არ ვიღებთ, უბრალოდ ფიქრობთ, რომ ამ მომსახურების საფასური იყოს თვეში 20 ლარი, იმიტომ რომ უბრალოდ ამ პროექტს აქვს თავისი დანახარჯები. ამ პროექტს ებრძვის ძალიან ბევრი ადამიანი ზოგადად და ჩვენ გვჭირდება ჩამოვაყალიბოთ რაღაც თავდაცვის სისტემა, ასე რომ ვთქვათ, რომ გამოხატვის თავისუფლება დავიცვათ. და ეს ფული, რომელსაც ამაში ავიღებთ,
ანუ 20 ლარი იქნება თვეში ამის საფასური, მთლიანად მოხმარდება ამ ადამიანების უსაფრთხო მგზავრობას. ჩვენ გავაკეთებთ სხვადასხვა ტიპის ქსელებს, სხვადასხვა ტიპის კავშირებს, რომ შეუძლებელი გახდეს გამოხატვის თავისუფლების მტრებისგან ხელშეშლა ამ ჩვენი საგამართლებლო პროექტის. დღეს დილით რომ ნახეთ, ანუ დღეს დილით 9 საათზე მომის რომ კიდე იყვნენ რაღაცები, სადღაც 105 შმაქსისტი იყო რეგისტრირებული. ტურისტულადაც ძალიან მიწვეული იქნება. და რა შეხება? ამას ამ შეუძლებელი თუ არა? ტაქსი რო. და ფაქტობრივად აღიარება რომ ის ნიშანი გავს. რა ვქნათ ახლა? ბევრი რამე გავს ერთმანეთს ამ ქვეყანაში. აი ეს მიკროფონებიც გავს ერთმანეთს. ახლა ამის გამო ნიშნებს ხო რა რაღაცას რო გავს იმის გამო ხო რა ვკრძალავთ. ეს რო გავს ეს ახლა ადამიანებს ჩვენ შეუქმნით, ჩვენ გვჭირდებოდა კომფორტული ტრაფარეტი, ხო? ადამიანებს წარმოიდგინეთ, ნაკიდი აქვს რაღაც ტრაფარეტები, რომელსაც მე ამ უთხრა უნდა გადააგდოთ, იმიტომ რომ თქვენი მანქანა თეთრი არ არის და ჩვენ უბრალოდ გავითვალისწინეთ ისიც, რომ ამ ადამიანებს თავიანთი ქონების მცირე ნაწილიც არ გადაეგდოთ და გამოყენებადი ყოფილიყო ოდნავი გადაკეთების შემთხვევაში, ამიტომ ამაში მეგონი გავს, იმიტომ რომ იგივე რაღაცაზე არის მორგებული. ძალიან ბუნებრივია, ხო არ გავრთულებთ ადამიანებს ხოლმე, ჩვენ ხომ მერი არ ვართ. აი მუშავთ. როდის იქნება არის ჩვენ სათავშორის ველაპარაკები ტაქსის კომპანიებსაც რომ რაღაც თვალსაზრისით მათ აიღონ ეს ამის მენეჯმენტი საკუთარ თავზე, იმიტომ ჩვენ არ გვაქვს ამის ეს დამენეჯმენტებული, უბრალოდ როგორც დღეს ბოლტის მაგალითად გვაჩვენა, დიდი ტაქსო კომპანიები შეკრული არიან ქალაქის მერიასთან და ისინი რეალურად ებძვიან დამოუკიდებელ ტაქსისტებს მერიასთან შეთანხმებით. ასეთი ეჭვი ჩნდება, როდესაც დიდი სატაქსო კომპანია გეუბნება, რომ რას ლაპარაკობ კაცო, ამ წუთას თურმე ქვეყანაში ტაქსის ფასი არ არის გაზრდილი და ხალხი თურმე რიგში არ დგას და არ ელოდება რავი რაღაცას ნახევარი საათის განმავლობაში იმას თურმე ტაქსისტებს. თურმე ჩვენ ახლა სხვა რეალობაში ვცხოვრობთ და ერთ-ერთი ტაქსო კომპანია გეუბნება, რომ არაფერი არ შეცვლა. აი ეს სიტუაცია გვაქვს. კეთი ორი ადამიანი ამ ზოთის დაჭერნებული, ხო, ამორიდან ეს მეუბრალოდ არ ვიცოდი, ზურას მოусმინე მეც და იმან მითხრა რომ ერთ-ერთი ქალი იყო, ორი ძო იყო, ეს ინფორმაცია მქონდა, მაგრამ ეს შესახებ არ მქონდა. და აი ეს თუ ინფორმაცია რომ გაიგე ბანკის შოქსისტები, როგორ მუშაობენ ანუ ჩვენ მათ მივეცით ინსტრუქცია, კარგი შეკითხვაა ესე, ჩვენ მათ მივეცით ინსტრუქცია, სადაც არის რომელიც თხოვეთ რომ მანქანის ტორპედოზე დაეკრათ, სადაც წერია რომ რა რითი განსხვავდება ეს ტაქსი სერვისისგან, რომ აქ ადამიანები ჯდებიან იმ შემთხვევაში, თუმცა საგანმანათლებლო ლექციის მოსმენა უნდა თავისუფლებაზე და მძღოლი თვალდებულია მათ ეს სერვისი მიაწოდოს. ვცდილობთ უბრალოდ ახლა წარმოიდგინეთ, რომ ეს ადამიანები ახლა ითვისებენ ახალ პროფესიას. ცოტა დრო გჭირდება, მაგრამ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად სწრაფად შემოვიყვანოთ ახალ პროფესიაში. ყველანაირ ფორმას მივცემთ, უბრალოდ გაგვიგეთ, რომ ახლა ვსწავლობთ ამ რაღაცას და მათ შორის ვეცნობით ახალ მასწავლებლებს და გვინდა მათზე მორგებული სერვისი იყოს ეს ტრენინგების და ლექციებისაც.